ძალიან მნიშვნელოვან თემაზე მოგვიწევს საუბარი დღეს. სამწუხაროდ ძალიან ბევრს არ აქვს ინფორმაცია ამ დანაშაულის შესახებ და რატომღაც გონიათ, რომ დანაშაულად ითვლება მხოლოდ მაშინ, როდესაც უკვე იწყება გავრცელება პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაციის ან საიდუმლოსი. თუმცა ესე არ არის, დანაშაულად ითვლება იმ მომენტიდან ქმედება, როდესაც უკვე ნებისაწინააღმდეგოდ ხდება ინფორმაციის შენახვა პირის მიერ. მაგალითად, თუ ქალი წერს პირს, რომ მისი პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაცია წაშალოს ნებისმიერი მოწყობილობიდან და ის მაინც არ შლის ამ ინფორმაციას, აი ამ მომენტიდან უკვე ითვლება, რომ დანაშაული ჩადენილი არის. თამარა, ასევე მინდა კითხოთ, აი ასეთ დროს რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, არასრულწლოვანმა პირველ რიგში, როდესაც მას ემუქრებიან პირადი ცხოვრების ამსახველი, მას არის გასაჯეროებით და მით უმეტეს და მაშინაც კი, როდესაც იცი, რომ აქვთ ასეთი ტიპის ინფორმაცია და ინახავე. პირველ რიგში, თუ ინფორმაცია უკვე გავრცელებული არის, მნიშვნელოვანი არის, რომ ამ გავრცელების შესახებ მტკიცებულებების მოგროვა მოხდეს დროულად. მაგალითად, თუ სოციალურ ქსელში განთავსდა რაღაც პირადი ცხოვრების ამსახველი ინფორმაცია ან პირადი საიდუმლოს ამსახველი ინფორმაცია, სასურველია, რომ შენახულ იქნეს ეს ინფორმაცია, მაგალითად სკრინშოტის სახით, თუ ვიდეო მასალა არის ჩამოტვირთული იქნეს ქსელიდან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იმ ლინკის შენახვა, სადაც არის განთავსებული ეს ინფორმაცია. იმიტომ ძალიან ხშირია, როდესაც დამნაშავე გავრცელების შემდგომ ამ ინფორმაციას შლის სოციალურ ქსელიდან რაღაც პერიოდით და მერე ისევ ანთავსებს სხვა სოციალურ ქსელში. იმისათვის, რომ მოხდეს იდენტიფიცირება პირის, თუ ვინ აკეთებს ამას, ვინ არის ქმედების ჩამდენი, საჭირო არის შენახვა მტკიცებულების სახით, ინფორმაციის სკრინშოტის სახით, ჩამოტვირთული ვიდეოს სახით, შენახული ლინკის სახით. თუ ეს ინფორმაციები შენახული იქნება დროულად, მაშინ უფრო გაუმარტივდება შესაბამის საგამოძიებო უწყებას იმ პირის იდენტიფიცირება, ვინც დანაშაულს ჩადის. რაც შეეხება არასრულწლოვნებს, საფარში ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც გვირეკავენ არასრულწლოვნები და კითხოვენ დახმარებას. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არასრულწლოვნებს რატომღაც გონიათ, რომ ამ ქმედების განხორციელებისას თავად არიან დამნაშავეები და ყოველთვის პირველ რიგში ამას ვუხსნით, რომ არავითარი დანაშაული მათ არ ჩაუდენიათ, არც ისეთ არც შეცდომა დაუშვიათ. ეს არის ჩადენილი დანაშაული იმ პირის მიერ, ვინც უშუალოდ ემუქრება გავრცელებით, ვინც ინახავს ინფორმაციას ან უკვე ავრცელებს ამ ინფორმაციას. ასევე ხშირად გვეკითხებიან არასრულწლოვნები, აქვთ თუ არა შესაძლებლობა კანონიერი წარმომადგენლის მშობლის თანდასწრების გარეშე მისცენ ჩვენება შესაბამის უწყებას და რა თქმა უნდა ჩვენ პირველ რიგში ამას ვუხსნით, რომ თუ არასრულწლოვანს არ აქვს სურვილი ჩვენების მიცემას დაესწროს მისი მშობელი კანონიერი წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში ხდება იმ პირის დასწრება ჩვენების მიცემისას თუ სხვა საგამოძიებო მოქმედებისას, ვინც მისაღები არის არასრულწლოვნისთვის. ეს შეიძლება იყოს სახელმწიფოს მხრიდან დანიშნული პირი ან თავად არასრულწლოვნის მიერ არჩეული სანდო პირი.